Швили, але те, що він буде закидати скорою через Томаса. Да, это и есть баскетбол, это и есть плей-офф. Ну и Манучар Маркевич, браво. Захист від Липу. Це та ртулі періоди, да, ім тоха, імітору садгац. Отхи туіс мере, гун магаму ацхадр гаграс крезіс тайцо Украйна. Ти ролі гаце сургаду, ході маші, а ми оре цесто. Пі оце сфеолі брат гаре. Сфеолі брат, та ом таурет, уа цаво гет фіналі азо маштан, да ми оре цесто га гунді ота комплекта, тухнелі ше ітвала, ма увіда Сашо Обрадовичі, упро хісті, упро гамусті, лі ару іці, мар упро ісети спеціалісти, албат, тра упро хісті, да, ім менталітет зе морге булі, сва гунді шекна, злієрі гунді шекна, да са чемпіонати клуб за гунді, се ротка, да. Сезонი მსვლელობის დროს დაიწყო უკრაინაში კრიზისი და გამოაცხადეს, რომ თავისუფლები ხართ, ვისაც გინდათ, რომ წახვიდეთ, წადით, რა და მე ძმაკ პერიოდში ტრამვის მერე ვიყავი და ჩემთვის ძალიან რთული იყო იმის გადაწყვეტა, რომ სადმე წავიდოდი, იმიტომ რომ წინა სეზონზე, ანუ რამოდენიმე პერიოდი, რაღაც პერიოდი არ მქონდა ნათამაშები და ჯერ არ ვიყავი ჩემ თავში დარწმუნებული, რომ სად ვიყავი სათამაშოდ, თქვათ, უფრო მაღალ დონეზე, ანუ სხვა გუნდში რა, რატომღაც გუნდის ხოვნითაც და ჩემი გადაწყვეტილებითაც თქვი რომ მოდი ამ სეზონს თუ მწვრთნელი რჩება და მწვრთნელი დარჩა მეც დავრჩები და მივიღებ მაქსიმალურად გამოცდილებას ვიქნები მოედანზე დიდი ხანი იმიტომ სხვა გამოსავალი არ ექნება მწვრთნელს ერთადერთი უცხოელი დავრჩი და ვითამაშებ ყველანაირ როლს და პოზიციას რა და აქედან გამომდინარე არ უნანობ არაფერს ნამდვილად ხუთი თვე უხელფასოდ ვითამაშეთ ვინც დავრჩით და მე თქვა დავალიანების რაღაც პროცენტი წლების მერე თვიდან თვემდე ესე რომ თქვა დაგუბრונה მე პირადად დაანგრეს ხომ ძალიან ცოტა მაგრამ და რაღაც პირნათლად ეცადე რომ შეესრულებინა თავისი მოვალეობა რა და რო დაიწყეთ თამაში ანუ მარტო მე ვიყავ უცხოელი და ფაქტობრივად ყველა პოზიციაზე მიწევდა პირველი ორი მესამე თამაში მიწევდა და დაცვაში ცვლიდი და სხვათა შორის ძალიან კარგი სეზონი ჩავატარეთ ევროთასის მხრივ და დიდი გამოცდილება იყო იმიტომ რომ პასუხისგებლობა მქონდა მოედანზე ბურთიც მე მქონდა სროლაც ლიდერობაც და აი ბევრ რაღაცას სწავლობდი როგორც ლიდერი მოედანზე და არა როგორც კამიდან შემოსული არა როგორც თქვა ახალგაზრდა მოთამაშე. აგრესიც მითამაშია, თქვა ვიღაც დასვენებული იყო, ვიღაც პრობლემა ქონდა, მაგრამ როგორც ესეთი ძირითადი არ ყოფილა რაღაცას ნანგებში გამთამაშებელი, უბრალოდ მომენტებში როცა ვიღაც იჭერდა ისეთი მეგა მომიტანია, მე და მეწია კომბინაცია რაღაც, მაგრამ ძირითადი მოვალეობა მაინც ჩემთვის ესე რომ თქვა სროლელი კი არა, აი ჩამგდები, ანუ სკორერი რო ვთქვა რა, ანუ ვისაც ევალებოდა რომ ქულები გაეკეთებინა და ერბინა და შეეწუხებინა და თავდასხმაში ესე იგი შეეწუხებინა მცველები რა და ამ სირბილში შემეკნა სხვებისთვისაც სივრცეები, თქვა მეტი დახმარება დაჭირვებოდა და რაღაც აქტიური უნდა ყოფილიყავი და ჩემი ძირითადი მოვალეობა ყოველთვის გუნჩიც იყო ეგ რო ყოფილიყავი აქტიური თავდასხმაში და დამეღალა მოწინააღმდეგე და მეტი ყურადღება ყოფილიყო ჩემზე გადმოტანილი და ამის ამ სიტუაციაში შეგვექმნა სხვისთვის თამაში რა ანუ ყოფილიყავი საფრთხე შემეკმნა ესე ვთქვა სადაც ყველა გაითვალისწინებდა და კანტუში ეგ ძალიან კარგად იკვეთება მერე რა და კი ვისწრებდა რომ დავამთავროთ იქ მომიწია გამთამაშებლის და ძალიან ბევრი ინდივიდუალურადაც ვარჯიშიც და დახმარებაც იყო ყველანაირი მსვლელის ხრიდან და ურთიერთობას კარგი ჩამოგვიყალიბდა და მოხდა რაღაც დონეზე ლიდერული განვითარება ალბათ რა უფრო მეტი პასუხისგებლობა შენ თავზე და არა როგორც სკამიდან და არა როგორც ის და მთელი კურიოზი ის იყო რომ სეზონი რომ მთავრდებოდა ჩვენ მეოთხე ადგილისთვის ანუ რომ თამაშობდით ეს იყო არ იყო სტატისტიკურად დამსახურებული საუკეთესო მოთამაშება ეს იყო ჟურნალისტებს და მწვრთნელებს შორის გამოკითხვა. კარგი წლები იყო მიუხედავად იმისა, რომ საბოლოო ჯამში კიევში ვერანაირი მედალი მეორე ადგილის გარდა ვერ მივიღეთ. დასანანი იყო. თუმცა ერთადერთი წარმატებული იყო, რომ შემ გავიცანე ჩემი დღევანდელი მეუღლე და მყავს ორი შვილი, რა და ეს იყო მაინც რაღაც. დადებითად თვალფაზე ვიქიდან გამომდინარე, ალბათ კიევში მოგზაურობას და თამაშსაც რა. რა თქმა უნდა, ჩავდივარ, რა თქმა უნდა, უკვე ნათესაური კავშირი მაქვს და აქედან გამომდინარე, მიწევს და მეგობრების დამჭერდა ხშირად, როცა იყო, რომ გიწევს, რა ისე შეხვედრა იქნება თუ რაღაც.